მოგესალმებით მეგობრებო, PvP Battle-ის მეორე სეზონის ჩაწერაზე მივდივარ დღეს 8 ივნისია. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და დაკომენტარეთ. აბა, როგორი განწყობითა ხარ? არ გამოიარა. <laughs> აი სად გავართ მეგობრებო, რეპერების გამო თავს ვწირავ. როგორი განწყობითა ხარ, როგორ მუღამზე ხარ? საუნდჩეკი გაიარე ხა, ხო? კი ბატონო. მერე როგორ მუღამზე ხარ, უნდა მოიგო დღეს თუ არა? სხვა ვნახავთ რა დაველოდოთ და ნახავთ უკვე დეტალებში. არხი უნდა გამოიწერონ, რა თქმა უნდა, თუ უნდათ ესეთი საინტერესო კონტენტი. მოლოდინები, ამბები, როგორ ხოდზე ხარ? მოლოდინები არის დიდი მოლოდინებით ვარ, იმიტომ რომ დღეს ძალიან საინტერესო დღე გველოდება რა. და რა? ყველაზე მომზადებული, ერთ-ერთი ყველაზე მომზადებული იადია წესი ჩემი აზრით. ისეთი არტისტები გვყავს, რომ ყველაში დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად. აბა როგორ განწყობაზე ხარ, ვისკენა ხარ? როგორა ხარ? ის მე ვისკენ ვარ რა. ჩემი ძმისკენ ილუასკენ ვარ, რა თქმა უნდა. შანსები როგორია? 50 50 თუ ზევით? 100 0-ზე. ხო. კაი განაცხადია. ჩემი კახულებია და დღეს ამ ბარში სასწაულები მოხდება, ყველა მოცით რა. ყველა ბეთლი იქნება აი ჰაი კლასი. შენ პოდკასტებსაც წარმატებები და ჩემ პოდკასტებსაც, ხო? შესაძლოა წარმატებები აუცილებლად. აბა როგორ ხოდზე ხარ, როგორ მოემზადე, რას აპირებ? ყელი მტკივა. და კიდე თხილს მიირთმევ თო? აგრესიული ლაინებით ახარ თუ? კი მოვისმინე რაღაც რაღაცეები, მაგრამ ეხლა ხო ვერ გავამხელ. ლაინებია რა. ასე ველოდები რა. გიჟივით უეჭველით. რას ვიფიქრებდი, რომ წლების მერე ძმაო, ჩემთან გაიჩნდებოდი ვლოგში და ერთმანეთს შევხვდებოდი და დღეს როგორ ხოდზე ხარ, ვის ბალერშიკობ? რასაკ თან პირველად ხარ ჩემ არხზე ვაფშე. მოვესალმები შენ მაყურებელს. მეც ძალიან გამიხარდა შენი ნახვა, ზოგადად, ანუ ბიჭები რო გაიჩნდნენ შენთან, მეთქი თოკასთან ტრეკი მაქვს. თოკ კაფე ხოძეა, ხო? თოკ კაფე ხოძე. ჩემ ფავორიტი ეხლა ნუ იასნად ნიკი არის. ყოველთვის იქნება. მაგრამ თუ ნიკი ცუდად გახდა, რაღაცა დაემართა. მანქანამ დაარტყა ღმერთმა დაუფაროს და ვერ მოვიდა რაღაცა. ესეთი ჩემი ფავორიტი ქეია. იმედია ამ ვლოგის მერე ძმაკაცობაზე ხელს არ აიღებს ისეთები თქვი ნიკის. არა, ნიკი ჩემპიონია. ვლოგში მაინც იყო. როტო არ მოდიხარ? ან მოდივარ და რა მეთქი ეს? და რა? ეს ხუთე რო ხუეტის სახელო გაი და რა. და რა, არა, რა, არა. დღეს როგორ ხოდზე ხარ ვაფშე? მოიცა ჩამოვიდე. ეგ არ მაღლიდან, პირიქით მაღლიდან არ მინდა რომ გადაგიღო. მაღალი გირჩევნია? აჰა. სხვა შორის ეგ ჯობს. ოფიციალური ეგრეა და რა. გამომიგზავნე მე. როგორ ხოდზე ხარ თქო და რატო არ მოდიხარ პოდკასტებზე თქო? მე ყოველთვის ხოდზე ვარ, მე სულ ვარ ხოდზე. ხოდზე ხარ და რა? აა, გიორგი, რას მიკეთებ გიორგი? ეს გამოიჩინე, რა გავაკეთო? აბა წავიდა, ვსო, დავტოვე. ინო მამახია ოპერატორი მეგობრებო. კიდე ამაში იყოს წყალავს ესენი კაცო. იმას ვსვამ იდეაში. რაც მეთქი მით უკეთეს, მაგრამ ჩემი ოპერატორი არ იყიდება. რა შენ ხო ვერ გადავაკეთებ ვერას ვერაფერი. ნათიას დიქტატურის ქვეშ როგორ გრძნობ თავს, რომ იქნება აქ ამოიღოთ ხმა, ან ესე გვაჩვენოთ, ან რაღაცა. შენ ფეხი დაუბაკუნე ეხლა. და დახველების უფლება რაღაცა უკვე მოცემულია თუ. ხმის ამაღლების უფლებაც არ არის. ხო და ჩემთან შეგიძლია ისაუბრო თამამად, თამამად. აა, გიორგის უწე, გიორგი. ეხლავე შეგიძლია ხმა ამოიღო, მიაწვდინო ხა. ანუ აქ ამოვიღებ ხმას, მაგრამ მერე მერე აბა დღეს როგორ ხოდზე ხარ, რას აპირებ, როგორ აპირებ? იმდენად ხოდზე ვარ, რომ მგონი ხოდი მოდის ჩემზე. <laughs> ხოდი მოდის ჩემზეო, გაიგე? მეტი რა ვთქვა, ძმა, ძალიან დატენილი ვარ. მზად ვარ 100%-ით. ეხა ხალხიც რო შეივსება აქაურობა და უშუალოდ აურა. პროცესი რო წავა, არ ვიცი რა მოხდება. ისეთი სუნი მცემს. კაი არაფერი მოხდება. კაი არომატია. ძალიან კაი არომატია, თუმცა დღეს აკრძალულია ჩემთვის. ხო და დალევა, მოწევა ყველაფერი. მოდი შენც გამოჩი ძმურო, სულ მაგას ითხოვენ ხოლმე ორივე ერთადო და ბოლოს თქვენ ხო ერთად რჩებით მაინც. გაპარი ერთად. აუ, ჯიგრები ხართ. კაროჩე, ვიგებთ რა. ერთ ბებრების ხო არავის არ ჭერა იმათ სულ ფილტვებიო, ახალგაზრდებიო. რევანშის პონტში ხო არ ეჯახებით ბოლოს, როგორ ფიქრობთ, ა? ბოლოს ერთად ვრჩებით. <laughs> კაროჩე, ურთიერთობა ისე დაგვივარდა ჩემი აზრით. მე და ეს კიდე რო შევხვდეთ ფინალში. შეიძლება გადაკოცდოთ და თქვენზეც წახვიდეთ. არა, პირიქით. ეხა ამ ურთიერთობით მგონია რომ უფრო მაგარ ბედს წავდებთ რა. ხო, ნუ ეგ ბაზარი არ არის. მომენტი იყო თვითონაც დამეთანხმება, მე რაღაცებს უჭერდი ჩემ პონტში, ხო აზე ხარ, ალბათ თვითონაც რაღაცა ეს არ გაუტყდეს, ის არ გაუტყდეს, პონტი მქონდა რა, ხო აზე ხარ და როცა ახლოს არა ხარ ტიპთან, რაღაც პონტში, როცა ის ბექგრაუნდი გაქვს, როცა რაც მქონდა რა. კაროჩე რა პონტი გამოვიდა, იცი? ბავშვობაში რა, რამდენი ძმაკაცი შეიძინე ჩხუბის მერე. ბაზარი არ არის. აი ერთმანეთს კარგად. ქართველები რო იციან ხოლმე, ხო იცი რომ ჩხუბს შეიცდომენ ერთმანეთს და ძმაკაცდებიან და ბაზარი რო ხო იცი კაცებიო და რაღაცა. ეგ პონტი ეგ პონტია, ეს რეპში შევიძინე რა. ახალი სადღესა რომ გაჩნდა ყველა რეპში შეძენილი ძმაკაცს გაუმარჯოს. ყველა რეპში შეძენილი ძმაკაცს გაუმარჯოს. ეგ თქვენთვის არ შეიძლება დღეს დალიო ფხიზლად უნდა იყოთ. მე ჩვენ ხო მე მიშა მალადე. არხი გამოიწერეთ. მაიკ, მოდი ერთ წუთი აქეთ ძმა. აი ამ კაცმა, პელე გამოიხედე, აი ამ კაცმა ორივეს მოუგო და რა ძალა აქვს ეგეთი არ ვიცი. და რევანშებს ველოდები. რა ხე რა რევანშ კაცს რა უცებ ხე ორ კაცს რა გვიქნა უცებ ჩემი კაცი. რევანშებს ველოდებით, რევანშებს. რევანში არ ვიცი, მაგრამ დღევანდელმა დღემ ჩაიაროს, დანარჩენზე მერე ვიფიქრებთ. სიგარეტი დამალე. ამას სხვა მუსიკებს გადავადებ მერე. ზდაროვა, ზდაროვა. გაგრძელა. სხვა მუსიკებს გადავადებ, ხელები იქნიე. მე ვარ საქართველო. აბა, როგორ ხოძე ხარ? ჰა? ხვედე, იმიტომ რომ წინ დაგვიდგა ხვედე. დარია. როგორ ხარ? დარია. დარა. დარია. გოგოს ვედი და ეგრევე 10 კაცი გაიჩინა, ჩემი კაი ნიკალე. ხვედე, როგორ ახარ? აა, რეკლამა. ხვედე, როგორ ახარ? ხვედე, როგორ მოგეწონა ძმაო პოდკასტი? პოდკასტი ძალიან გაასწორა. ხო იცი, განსხვავებული. აბა რა, დღეს ხოძე ხარ? მე და ხოძეს გაგვიმარჯვეს. მე რა მე რო ხოძე ვიყო რა აზრი. ვინც ხოძე უნდა იყოს ისინი ჩაწერენ. შენ მითხარი რა ხდება აბა? არ გეძინება? არ მეძინება როგორც ყოველთვის. პოდკასტი ხო კაი გამოვიდა? არა, ჩვეულებრივ. რა დღეს რაღაცა გეტყობო, რაღაცა გათიშული ხარ თითქოს რაღაც. არ ის არ ვარ. არა მაგარ ხოძე. ანუ ტრეკების ჩაწერას აპირებ და მოხდილი ხარ რაც მთავარი. იმ დღეს всё, მშვენიერ. შენ რას აპირებ? ოღონდ არ გამირეკლამო ლუდი. აა, ესე დავდგები სიმონეცა. კაი. რავი, რას ვაპირებ ეხლა ტრეკების მხრივ ვაპირებ რაღაცეებს და უნდა ჩავწერო რა და შენ პოდკასტს ველოდები ერთ მომენტში. YouTube-ზე არაფერი არ გიდევს ხო ჩაწერილი და რა? როგორ არ მიდევს ძმა? რა სახელით იპოვონ ხალხმა თქვი მერე არის შანსი ძმაო. ძმაო შედით ნახეთ ტრეკები. ეგ კიდე ძველი სტილი არის რაც მაქვს და ვაფშე ახალი სტილი მაქვს. ყველაფერი რაც მაქვს დაწერილი და ჩავწერ და თქვენც ნახავთ. ოღონდ ყველაფერს ისე ხარისხიანად, აი რომ სხვანაირად რა საერთოდ. არანაირი ფრი ბითი არ იქნება, არანაირი არაფერი არ იქნება, ყველაფერი იქნება პროდიუსინგი. ვინმე კარგი აი თქვა ტინო. არხზე რა უნდა ქნან? ეგრევე, წავედით. შევედით. ეს არხი ხვედე! იმიტომ რომ წინ დავიდგა. მოიცა აქედან გადავიღო. აი შუქი აქედან ურტყავს. ეს არა, ახლოდან და ზემოდან. ჰა? ახლოდან და ზემოდან. არა, არა, კარგად. როგორ ხოძე ხართ, აბა? როგორ ხოძე ხარ? მე რა პერფორმერები იყვნენ ხოძე თორემ. მე ხოძე ვარ ძალიან მიწორდება რაც იქნება. შენა? შენ გარეშე არ ჩემ გარეშე ვერ შენ გარეშე არ ჩაიარო დღესაც გახსენეს. კაცო, ჩემ სეზონზე ვაფშე ვერ ჩაივლის შენ გარეშე. ბაზარი არ არის. Beauty Flows მეორე სეზონი იწყება, პლუს ამას Flow Flow მაგაზინის და საქართველოს ნაკრების, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ერთობლივი ნამუშევარი დაიდო. ტაჰას სუპერ და ამას ყველა ერთად მოვისმენთ უეჭველი, ვერ წავალთ აქედან ისე რომ ეს ტრექი არ მოვისმინოთ, ამ ტრექზე არ ვიბაუნსოთ. ძმებო, რა უნდა გთხოვოთ? აი მანდ, სადაც უნდა იდგეს კოა, აი სოკო სადაც დგას სათვალეებიანი ხუჭუჭა ბიჭი. ეგ ადგილი უნდა გავათავისუფლოთ. ანუ თქვენ ეხლა უნდა გამოიწიოთ უკან. სცენასთან არის დიდი ადგილი და ნელ-ნელა უკან გამოიწიოთ სულ ყველა.